ერთი სურვილი რომ გქონდეს, რას ისურვებდი? ვისურვებდით, რომ უსასრულო მქონდეს. რა? სურვილი. ანუ უსასრულო. არა, ეგრე არა. აი ერთი კონკრეტული სურვილი, ეგრე ვერ გამოვა. ეგრე თუ ერთი სურვილი სასურველი. აი წარმოიდგინე, რომ ყავს ოქროს თევზი. უსასრულო ეგეთ სურვილი მაშინ ანუ იმ lucid dream-ში რომ მოხდე რა. ანუ მოგვიყევი აბა რა მოხდა? ეგეთი სიზმარია რა, სიზმარი სადაც შენი ანუ ყველაფერი შეგიძლია დარტო შენ. და შეგიძლია გააჩინოს ადამიანი, ან გააჩინოს სამყარო. ანუ ყველაფერს ეგ გინდა რომ იყო? ეგ გინდა რომ მოხდეს, იმიტომ რომ მინდა რომ ყველა თანასწორი იყოს. ანუ ისევ იქ დაბრუნდი შენ, ბევრი სურვილების ასრულება რო შეგეძლოს. არა. ანუ ყველა რო თანასწორი იყოს და არავინ რო დიდარი არ იყოს და არავინ ღარიბი. ანუ შევთანხმდით, რომ შენი საბოლოო სურვილი არის ის, რომ ყველა ადამიანი იყოს ერთნაირ სიმაღლეზე, ეგ არის შენი სურვილი ოცნება? ხო. ძალიან კაი ბიჭი ხარ. მაგრამ არ ვიცი როგორ შევასრულებ.